გამარჯობათ, პირველ რიგში მადლობა გიხდით, რომ დაგთანხმდით გადაცემაში ჩაწერაზე. გაგვეცანით და მოგვიყავით თქვენს შესახებ. მე ვარ ხატია გრემელაშვილი, ეკვა დაამთავრე 2014 წელს, ვერცხლის მედალზე, არ ვიცი ეს მნიშვნელოვანი არის თუ არა. გვითხარით, რა მოგცა თუ ეკვა სკოლამ ისეთი, რაც ამ წარმატებების მიღწევაში დაგეხმარათ და გახდა თუ არა ჩვენი სკოლა თქვენი ერთ-ერთი უპირატესობა. ზრით ვე სკოლა ვეკვა მომცა ძალიან ბევრი დადებითი რამ ცხოვრებაში. უპირატესობები არაერთი გვქონდა ჩვენ. ეს იწყებოდა პირველი ჩემი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ადამიანები ვინც გავიცანით. ჩვენი კლასელები და ასევე სხვა პარალელკლასელები იქნებოდნენ ეს თუ ჩვენზე უფროსები, უმცროსები. ყველა ადამიანი ის ვინც ვეკვაში სწავლობდა, ჩემი აზრით გამორჩეულია სხვადასხვა ასპექტით, რომლის ჩამოსვლაც ალბათ საჭირო არ არის. მაგრამ ის ადამიანები შემდეგ ცხოვრებაში ძალიან ბევრგან გადავიკვეთეთ, იყო ეს უნივერსიტეტში, სამსახურში თუ ასე შემდეგ და როდესაც ადამიანს ვხვდები და ორივე ვთქვათ ვეკუადან ვართ, ვხვდებით რომ ძალიან წინასწარო ვხვდებით რომ ძალიან კარგად გაუგებთ ერთმანეთს. ასევე კიდე ერთი უპირატესობა რაც ვეკუა მოგცა, ეს იყო რომ ნებისმიერ ადამიანთან ურთიერთობისას, როდესაც იგებენ რომ დამთავრებული გვაქვს ან მაქვს სკოლა ვეკუა, ყველა თავიდანვე წინასწარვე რატომღაც ფიქრობს რომ ძალიან კარგი სტუდენტი ვარ, ძალიან მონდომებული, მათემატიკა და ფიზიკა ვიცი ძალიან კარგად და უბრალოდ ძალიან კარგად გვაქდასახული ასე ვთქვათ ცხოვრების მიზნები. და ჩემი ეს ყველაფერი ნამდვილად ამართლებს 90% შემთხვევაში ალბათ. და ძალიან მიხარია რომ ესეთი კარგი შთაბეჭდილება არის ვეკუას სტუდენტებზე შექმნილი. ვეკუას მოსწავლეებზე შექმნილი. კიდევ ერთი უპირატესობა რაც ვეკუამ მოგცა, ეს იყო ტექნიკური განათლება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როდესაც უნივერსიტეტს ჩავაბარეთ და დავიწყეთ საკმაოდ რთული საგნების შემეცნება, ჩვენ უკვე გქონდა, ასე ვთქვათ, რამდენიმე ნაბიჯით წინ ვიყავით, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გავლილი ქონდა შედარებით უფრო ადრე და თუ რამე გავლილი არ ქონდა, ქონდა შეძენილი ის უნარები, რაც ნებისმიერ საკითხის მარტივად დათვისებაში დაგვეხმარებოდა. რა შეგიძლიათ გვითხრათ თქვენს პროფესიაზე და რას ურჩევდით ამ მიმართულებით დაინტერესებულ ადამიანებს? ძალიან თუ არა იდეალი მისაბაძი ადამიანი, რომელმაც მოგცათ мотиваცია და დაგეხმარათ გამხდარიყავით ის, ვინც დღეს თქვენ ხართ? იდეალი ასე კონკრეტულად არასდროს არ მყოლია, მაგრამ ჩემი დები ორი უფროსი დამყავს და ორივე საკმაოდ წარმატებული ადამიანია და ყოველთვის ვცდილობდი რომ მათთვის მიმებაძა. სწორედ ამიტომ მესამე კურსზე გადავწყვიტე რომ ამერჩია კონცენტრაცია ფინანსები და ყოველფერში მათ გზას დავდგომოდი, ასე ვთქვათ. მაგრამ რამდენიმე წელში მივხვდი რომ ფინანსები არ იყო ის სფერო, სადაც მინდოდა რომ ჩემი რამდენიმე წელი გამეტარებინა კარიერის თვალსაზრისით და გადაწყვიტე რომ უფრო ანალიტიკისკენ წამიყვანა ჩემი ცხოვრება. ამიტომაც დავიწყე რამდენიმე ტექნიკური ჩემი ტექნიკური ცოდნის გაღრმავება, ასე ვთქვათ. დავიწყე სწავლა Python-ის, SQL-ის, Java-ს და ასე შემდეგ და მათის სწავლისას უკვე მივხვდი რომ მინდოდა რომ უფრო ფორმალური განათლებაც მიიღო და გადაწყვიტე რომ ჩემი მაგისტრატურა გამეკეთებინა ამერიკაში, რა იქნებოდა იმაზე უკეთესი თუ არა ტექნოლოგიების hub-ში სწავლა. მაგა ჩემი ყველაზე ტოპ უნივერსიტეტი, number 1 უნივერსიტეტი იყო University of California, Los Angeles, Los Angeles-ში. და სექტემბრიდან უკვე 2020 წლის სექტემბრიდან დავიწყე იმაზე ზრუნვა, რომ მომხვედრილიყავი აქ, ჩავაბარე გამოცდები, GMAT, GRE, TOEFL-ი, თუ რამე კითხვა გაგიჩნდება, შეგიძლიათ მომწეროთ და დაკვალიანებთ. ორი თვის წინ მქონდა გასაუბრება ამ უნივერსიტეტში და შემდეგ უკვე რამდენიმე კვირის წინ ოფიციალურად მიიღეს, ჩავირიცხე ამ უნივერსიტეტში და ივლისის ბოლოდან უკვე მივიდიარ ამერიკაში. ჩემი მაგისტრატურის გაკეთებას ვაპირებ მთლიანად ტექნოლოგიების მიმართულებით. Technology Management არის ის სპეციალიზაცია, რასაც მე ვისწავლი და ამ სფეროში თუ უნდა ვინმეს განვითარება, ჩემი აზრით არასოდეს არ არის გვიან რომ თქვენითაც დაიწყოთ სწავლა, თქვენითაც მოიძიოთ ის ინფორმაციები, რაც დაგჭირდებათ მომავალში, მაგრამ თუ
წინასწარვე დაიწყებთ ამ სფეროს გამოკვლევას, რა თქმა უნდა უკეთესია. მე კი ვფიქრობ, რომ ფინანსებმა საკმაოდ დიდი ცოდნა და გამოცდილება მომცა ცხოვრებაში, მაგრამ არც იმაზე ვიტყოდი, ალბათ უარს თავიდანვე ბაკალავრიც რო გამეკეთებინა, უფრო ტექნიკური მიმართულებით იქნებოდა ეს, მაქსი, თუნდაც ფიზიკა თუ სხვადასხვა საგნები. და რას ერთი რჩევა, რასაც მე ალბათ ბეკუას მოსწავლეებს მივცემდი, ეს არის, რომ როგორც წაგან გითხარით, წინასწარვე დაიწყეთ იმ სფეროების გამოკვლევა, რაც თქვენი აზრით ძალიან გაინტერესებთ. ნახეთ კომპანიები, სადაც მუშაობა საინტერესო იქნებოდა, ან უბრალოდ ნახეთ ის საიტები, სადაც შესაბამის ცოდნას მიიღებთ. ძალიან ბევრი პლატფორმა არსებობს, სადაც შეგიძლიათ რომ ნებისმიერი საგანი შეისწავლოთ. ეს იქნება კურსერა, პლურალ საიტი, ხან აკადემი, რაც თავარია, თან ქართული ვარიანტიც გვაქვს. და ჩემი აზრით საკმაოდ დიდი დრო არის სკოლაში ისთვის, რომ თქვენი თავი კარგად შეიცნოთ და ნახოთ დაახლოებით რა შეიძლება რომ გაინტერესებდეთ, და შემდეგ უკვე ნებისმიერ თუნდაც ბაკალავრი გააკეთოთ იმ მიმართულებით. მაგრამ არასოდეს არ ფიქრობთ, რომ ბაკალავრი როგორც დაამთავრეთ, ეს არის თქვენი აპრიორიდან აპრიორი გზა, რომელსაც უნდა გაყვეთ, იმიტომ რომ ნებისმიერ დროს 2021 წელს მითუმეტეს ნებისმიერ დროს შეგიძლიათ რომ გადაუხვიოთ და სხვა პროფესიას მიადგეთ. ცხოვრებაში ჩემი ეს არაერთი პროფესია შეიძლება რა ქონდეს ადამიანს და ის უნდა აკეთო უბრალოდ რაც გაინტერესებს. მადლობა დიდი.